მოგესალმებით, თქვენ უსმენთ გადაცემა ციგნებს, რომელსაც რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ. გადაცემა ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათ საღამოს 6 საათზე. გადაცემის მოსმენა ასევე შესაძლებელია ონლაინ ვებგვერდზე radioshokoladi.com. ჩანაწერების ხილვა კი რადიო შოკოლადისა და ჯეოსელის Facebook-ის გვერდებზე არის შესაძლებელი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ძალიან უცნაურ, ძალიან თავისებურ და ძალიან გამორჩეულ ციგზე, ლუის კეროლის ციგზე, რომელსაც ჰქვია ელისი, ალისა, და ამაზე საუბრი დავიწყებთ ზუსტად, რა ქვია და რატომ ქვია და როგორ უნდა ერქვას, რომელ ციგსაც ჩვენ ძალიან კარგად ვიცნობთ საოცრებათა სამყაროში. ეს ციგნი ჩემი აზრით, ისე როგორც ძალიან ბევრის აზრით, აუცილებელი თანამგზავრია ნებისმიერი ადამიანისა. ეს გარკვეული ასაკიდან მას მოყვება და მე არასოდეს მას თითქოს არ ტოვებს. ქართულად ჰქონდა თარგმანი, მაგრამ თქვათ, საყვედური არ უთხრათ თარგმნელს, იყო წიგნი და იყო თარგმანი, მაგრამ ვერ დაიტრაბახებდა, ასე ვთქვათ, იმ სიძვირფასეებით, რაც უნდა ქონდეს ხოლმე თარგმანს. ჩვენ ახლა გვაქვს სულ სხვა შემთხვევა, როდესაც გვაქვს ახალი, აბსოლუტურად სხვა, განსხვავებული თარგმანი და გვაქვს შესანიშნავი წიგნი, არა მარტო თარგმანის გამო, არამედ იმის გამო, რომ გამოცემული არის კიდევ წიგნვალეთ, გამოყენებული არის ის მასალა, რომელიც სოფლიოში გამოიყენება ხოლმე კეროლის თარგმანის დროს, და ძალიან სერიოზული თარგმნელი, ბატონი გიაგო კიელი, რომელმაც მიაღწია დიდ წარმატებას და პირდაპირ ვიწყებ იმით, რომ ასე მოხდა შემთხვევით, რომ მე თქვენზე ადრე გავიგე, ბატონო გია, რომ თქვენი ეს თარგმანი დაჯილდოვდა საბას პრემიით, დაჯილდოვდა საუკეთესო თარგმანისათვის, თუმცა მეტოქე გყავდა დაახლოებით 150 წიგნი კიდეც ხვევის. რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ ლევან ბერძენიშვილის საავტორო გადაცემას წიგნები. ლუის კეროლი და ელისი. ეს არის გარკვეული შეჯამება თქვენი თარგმნელობითი მუშაობის, იმიტომ არ მგონია უბრალო საქმე იყოს, თუ ადრეც გიცდიათ და ბოლოს კიდე მიუბრუნდით. აი, ნამდვილი საქმე არის თქვენთვის კეროლთან მუშაობა, კეროლზე მუშაობა. მიტყვა რომ ეს არის იყო ჩემთვის ეს ოცნება, რომელიც გაჩნდა დაკითხვის შემდეგვე. და წავიკითხე, დაახლოებით 14 წლის ასაკში ვიყავი და მას მერე იმდენად დიდი შთაბეჭდება მოხდინა ამ წიგნმა, იმდენად სხვანაირი აზროვნება იყო, იმდენად სხვანაირი სამყარო, სივრცე, მოქმედების გინდა ენობრივი, რომ რა თქმა უნდა მე მაშინ თარგმანზე ვერ ვიოცნებებდი, მაგრამ ამ წიგნმა შეიძლება ითქმას დამატყვევა. აი, არსებობენ ადამიანებისთვის თქვა ცხოვრების თანამგზავრი წიგნები. მე შემიძლია თამამად თქვა, რომ ელისი ჩემთვის ესეთი წიგნია, მიუხედავად იმისა, რომ სულაც ართული რომ ეს არის საუკეთესო წიგნი მსოფლიოში. მაგრამ აი, რაღაცნაირად ხო ხდება ხოლმე, რომ წიგნი შენთან ამყარებს გარკვეულ განსაკუთრებულ კავშირს, ალბათ შენი საკუთარი პირადი კონსტიტუციიდან გამომდინარეც. და გარკვეულწილად აი ეს სიყვარული ისეთი დიდი იყო, რომ ალბათ განაპირობა ის, რომ მე ჩავაბარე დასავლეთ ევროპის ფაკულტეტზე ინგლისური ენის განხრით. და შემდეგ აი სტუდენტობის წლებიდანვე შეუდექი აქტიურად მოსინჯვას, აი ზონდირებას რო იტყვიან, ალაგ-ალაგ პატარ-პატარ ადგილები, ზოგჯერ რაღაცა კალამბურს გავეთამაშებოდი, ზოგჯერ რაღაცა ლექს, და ფიქრობდი, რომ აი რაღაცნაირად რომ დამეჭირა ეს რაღაცა ძაფი, რომელსაც შეიძლება მერე გავყოლოდი. და მერე ესეთი სასაცილო შემთხვევა იყო, რომ ჩემი მეგობარი, ახლა რადიო თავისუფლების ჟურნალისტი ოქროპი რუხაძე, და მაშინ მან გააკეთა თავისი პირველი რადიო გადაცემა და რაღაცა ერქვა ახალგაზრდა შემოქმედები თუ რაღაც ასეთი, და ესე იგი მე, როგორც იტყვიან, ნაცნობობით მოვხვდი ამ ახალგაზრდა შემოქმედებში და ერთ-ერთი რესპონდენტი მე ვიყავი, და მაშინ მკითხა გეგმებზე და ოცნებაზე და ვთქვი მაშინ, რომ აი ჩემი ოცნება კეროლის თარგმნა მეთქი, და ეს უკვე როცა ვთქვი, უკვე მივხვდი რაც შარში გავყავი თავი, რომ რაღაც უნდა გამიკეთებინა. და
იცით, ფაქტიურად აი ჩემი თარგმნელობაც ამან განაპირობა, იმიტომ რომ ეს იყო ისეთი დიდი გამოწვევა, როგორც დღეს ამბობენ, ხო, ჩემთვის, რომ ჩემი აზრით ღირდა. მე სხვა რაღაცებით არც ვიყავ იმდენად დაინტერესებული, უბრალოდ აი ეს მინდოდა რომ გამეკეთებინა. და ну мохта исе რომ შემდგომში აი სადღაც 90-იან წლებში როცა შუქი ჩაქრა, როცა არაფერი არ იყო ირგვლივ, მაშინ მომეცა საშუალება რომ ძალიანად ესე იგი კონცენტრირებული ყოფილიყავი ამ საქმეზე და მართლაც სხვათა შორის აი სიბნელეს ანათებდა ეს სახეები, ეს სიტყვათა თამაში, ეს ფანტაზია, ეს იუმორი და თქვენ წარმოიდგინეთ რომ აი რამდენიმე წელიწადში აი პირველი წიგნის თარგმნა მოახერხე და გამოვეცი კიდეც მაშინ მარინე ვაშაყმაძის დახმარებით, რომელმაც ითავა ამის გაკეთება და კალთა ჰქონდა მაშინ ესეთი გამომცემლობა და გამოსცა და შემდგომ დამღალა ამ საქმემ ნაკითხრაც და დაახლოებით 7-8 წელი პაუზა ავიღე. ეს დაახლოებით იმდენივეა, რამდენიც თვითონ კეროლმა აიღო პირველ წიგნსა და მეორე წიგნის დაწერას შორის. და იმიტომ რომ ეცეთ ამას ჭირდება ძალიან აი განთავისუფლებული გონება, ძალიან დასვენებული გონება. იმისათვის რომ კონდეს ეს განცდა სილაღის, თამაშის, ამის გარეშე ამგვარი წიგნის თარგმნა არის შეუძლებელი. და შემდგომ სადღაც აი დაახლოებით ხო ალბათ 2000 წლის შემდეგ და შეუდექი მეორე წიგნის თარგმნას და ნუ ახაც გამეორება მომიწევს რომ არ ვიცოდი მორჩებოდი თუ არა იმდენად დიდი სირთულეები მელოდა და საბედნიეროდ ბოლოს და ბოლოს მორჩი და კარგათაც დაგვირგვინდა ეს ყველაფერი. საბედნიეროდ ჩვენ ახლა ხელთა გვაქვს ერთ წიგნში აგინძული, ერთ წიგნად აგინძული ელისი, ასე ვთქვათ, საოცრებათა სამყაროში და სარკეების მიღმა სამყაროში. მე რა მაინტერესებს, ბატონ გია გოკელი არის გამოცდილი მთარგმნელი და გასაგებია, რომ მხოლოდ ასეთ კაცს შეუძლია ხელი მოკიდოს კეროლს, მაგრამ ეს ავტორი ითვლება ზერთულ ავტორად, სათარგმნელად ყოველ შემთხვევაში. იმიტომ რომ ჯერ ერთი არ არის მწერალი, ასე ვთქვათ, არამედ მწერლობს, რაც ნიშნავს, რომ მუდმივად შემოქმედია, ანუ ოსტატობა კი არა აქვს, არამედ აქვს ახალგაზრდობა მუდმივი რაღაცნაირი, ანუ ფეირვერკია. არის ინგლისური ენის თვალსაზრისით რაღაცა საოცრება, აფეთქებაზე, სიტყვის თამაში, იმ ადგილებშია თამაშები, რომ გერწერა, რა ვიცი, ყველაფერი. თან არის მათემატიკოსი, ამიტომ აქვს მათემატიკური წიახსლები, მათ შორის აზრობრივი, რომლის თარგმნა ძალიან ძნელია. კეროლის თარგმანით არავინ არასოდეს არ დარჩა კმაყოფილი, ანუ სული თარგმნება, ემის თმა მინდა. აი ახლახან გამოვიდა ახალი ფრანგული თარგმანი, მე მგონი მე-16 თუ მე-17. გერმანული თარგმანი, ნუ გერმანელებს განსაკუთრებით უჭირდა, მე მგონი გერმანელ ბავშვებს არ მოწონთ. იმიტომ რომ ეს ძალიან ინგლისური წიგნია. ახლა წიგნზეც დავილაპ მარტო თარგმანზე არა. წიგნზე როგორ მოხერხდა რომ ის ზუსტად ისეთი წიგნია როგორც ინგლისში გამოდის ხოლმე. იგივე ხატვარია და თითქმის იგივე ხარისხია და როგორ კეთდება ეგეთი რამეები? ძალიან მინდოდა რომ აუცილებლად ყოფილიყო ტენიელის ილუსტრაციები, იმიტომ რომ ეს არის ქრესტომატია, ეს არის კლასიკა. თუ გაქვს კეროლი, პირველ რიგში უნდა კონდეს აი ეს ტენიელის ილუსტრაციებით. სხვადასხვაში მეც არ ესმის რა არის შავთეთრია, ხო იცით, დღეს არ მოსწონთ რატომ არის შავთეთრი და უნდა აუხსნა რომ იმიტომ რომ ეს არის გრავიურა ხეზე და ეს ფერადი არ შეიძლება იყოს. ახლა ყდა კი აქვს გაფერადებული, მაგრამ ეს დიზაინერმა გააკეთა და თქვენ იცით რომ ილუსტრატორებს შორის არიან რა ვიცი საქვეყნო ცნობილი მხატვრები, მათ შორის სალვადორ დალის აქვს მაგალითად ელისის ილუსტრაციები გაკეთებული და ბევრს და ბევრს და ბევრს. რა ჟანრში არ არის გაკეთებული, ახლა თანამედროვე ფენტეზის ჟანრშიც გამოდის მშვენიერი ილუსტრაციებია სხვა შორის. მაგრამ პირველ რიგში აი მე ფიქრობდი რომ აი ეს წიგნი უნდა ყოფილიყო აი ამ სახით. კარგია რომ თქვენ უკვე ახსენეთ ის ჟანრი, რომელსაც მე მგონი წარუშლილი გავლენა მოახდინა კეროლმა. ძნელად წარმომიდგენია ფენტეზის როგორც ჟანრის განვითარება, ეს წიგნი რო არ არსებობდეს. მე მაინც გონია რომ ეს წიგნი როგორც დაიბადა
თუ არის მართალი ის ლეგენდა, რომ ასე ვთქვათ, დინარე ნავზე სეირნობის დროს დაბადებული, ეს არის მოთხრობა, რომელიც აქცევინეს მთხრობელს რომანად. ანუ ეს არის, რომ აი მოგვიყევი რამე კარგ ზღაპარს და ყვება კაცი და ეს სულ სხვა ტალანტია. წერა სხვა ტალანტია მოგეხსენებათ, ან კეროლი განსაკუთრებული აღმოჩნდა ამ თვალსაზრისით, მან შეძლო და ნაწერი კიდევ უფრო თავისუფალია, ვიდრე მონათხრობი. და თარგმანი ამისი წარმოუდგენლად რთული ამოცანა და ერთ ადგილას თქვენ ძანეთ, რომ ეს არის ერთადერთი შემთხვევა, რომ როდესაც მე სიტყვის თამაში არ ვთარგმნიო, ან ვერ ვთარგმნიო, და დანარჩენ შემთხვევაში სულ სცადეთ და ძალიან ხშირ შემთხვევაში ძალიანაც წარმატებულად ეს გამოგივიდათ. და ეს როგორ ხდება ახლა, უბრუნდებით, ვარიანტები გაქვთ, როგორ მუშაობდით ამაზე? ახლა ძნელია, რომ სრულად აღვიდგინო ეს პროცესი, როგორ ხდებოდა. ეს წიგნი, როდესაც თარგმნე, მე დაახლოებით 3-4 წელიწადი დავდე უბრალოდ დასაღვინებლად, იმისათვის, რომ შემდეგ მიბრუნებოდი და უკვე ახალი თვალით დამენახა რა არის დაწერილი და როგორ არის. და მართლაც ეს რო არ გამეკეთებინა, ალბათ მე ბევრად უარეს შედეგს მივიღებდი. და რთული იყო თვითონ აი თხრობის ინტონაციის შენარჩუნება, იმიტომ რომ ეს თხრობის ინტონაცია კეროლისა, აი თქვენ სწორედ ბრძანეთ, ეს არ არის წერილის დაწერილი, ასე ვთქვათ, ხომ? ამდენად ხშირად აი ზღვარზეა ენის მოჩლეკისა და რაღაც აი ბავშვს რომ დაელაპარაკები აი ესეთი ძალიან ესეთი ტონით და თარგმნელისთვის ძალიან რთული ამოცანაა, რომ არ გაგექცეს, თორე გამოგივა რაღაცა სენტიმენტალური და ესეთი მონათხრობი. რა შეიძლება სიტყვათა თამაში, ესეთ ქართული ენის თვითონ ხასიათი იძლევა ძალიან დიდარ შესაძლებლობებს ამისთვის. ანუ სულაც არ არის აუცილებელი, რომ მაინც და მაინც სადაც კეროლს აქ ნახსენები, შენც იმ ადგილას გააკეთო. შენ იღებ აი ამ თამაშის წესებს, რომელსაც გთავაზობს ავტორი და მერე შენ თვითონ აგებ შენ საკუთარ ტექსტს. აი თქვათ სიტყვაზე თაგვი, საინტერესო მომენტი იყო, თაგვი ყვება თავის თავგადასავალს. და ხა რო დაუფიქრდი თავგადასავალში, რო გადაადგილო, გამოგდის თაგვადასავალი. და იქნება ახალი სიტყვა, რომელიც შეიძლება მიუსადაგო თაგვის თავგადასავალს და არ ვქვა თაგვადასავალი. აი ესეთი რაღაცები ბევრჯერ ხდებოდა ესეთი რამ. ჩემთვის ძალიან ნაცნობ რამეზე ლაპარაკობთ, იმიტომ მეც მიკეთები ასეთ რამ არისტოფანესთან დაკავშირებით, მაგრამ რაც თქვენ ბრძანეთ, ბატონო გია, ეს ძალიან გავს იმას, რასაც ძველ დროში ერქვა მითოსის ქმნადობა, როდესაც რომელიმე სოფოკლე წერდა ტრაგედიას, ის კი არ წერდა ზუსტად იმ ვერსიებს მითისა, რომელიც იყო, არამედ ის მითის არს წერდა და მე თვითონ ქმნიდა ამ თაგვადასავლებს, როგორც ვიტყვი ჩვენ. ანუ მე ზუსტად ფიქრობ, რომ ეს ისევ ის პრინციპებია, როგორც მითოსის ქმნა არის. და ყველაზე უფრო ახლოს, მე მგონი, მითის ქმნასთან შედის ეს წიგნი, ამიტომ არა იგი მხოლოდ საბავშვო წიგნი. და თქვენ იცით, რომ დღეს მთელი თეორიები არსებობს, რომ ბავშვები ბედნიერები არიან, რომ უფროსებმა ისეთი წიგნი დაუწერეს, რომელიც ვითომ მათვის არის. და სინამდვილეში ეს წიგნი, რა თქმა უნდა, ბავშვებისთვის, ესა იმ ბავშვებისთვის, რომლებიც გაიზრდებიან. ანუ ეს სიცოცხლის საგზალი წიგნია. ასე წიგნები იშვიათია. მე ვიცი ორი სულ, ეს არის ელისი და ეს არის პატარა პრინცი. მეტი ასეთი წიგნი მე არ ვიცი, იმიტომ რომ დანარჩენები მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, მორგებული არის, ზოგი მართლა ასახს ახლა ინგლისური ლიტერატურა, სტივენსონიც, ყველაფერი არის დიდი დიდარი ლიტერატურა, მაგრამ ასეთი არაფერი არ აქვს. მინდა სხვა სფეროდან დაგისვათ კითხვა. თქვენ თუ კონდათ გამოცდილებაში ამის შემოწმება, ასე ვთქვათ, ნორჩ კითხველზე, ანუ თქვენ თვითონ თუ აკითხებდით ბავშვებს? რა თქმა უნდა, დიახ, სწორედაც რომ ამას ეს ერთ-ერთი გზა იყო ჩემთვის, რომ შემეგროვებინა ბავშვების შთაბეჭდილებები. და ამის საშუალება მქონდა მას, მე რაც პირველი წიგნი გამოვიდა და ეს დავორი ვაჩუქებელ ჩემს მეგობარს, ყოველთვის მაინტერესებდა მათი აზრი. და სხვათა შორის ბავშვების აღქმამ ძალიან ბევრი გასაღები მომცა ბევრ სიტუაციაში. აი ხა მარტივი საკითხია თითქოს, აი წიგნის დასაწყისშივე არის ესეთი რამ, რომ ელისი იყურება წიგნში და ამბობს,
რა აზრი აქვს წიგნს, რომელსაც არც სურათები აქვს და არც conversations ამბობს ინგლისურად. ახლა conversation ქართულად რო თარგმნი, როგორც დიალოგები, ბავშვის ნათქვამს არ გავს. ნათქვამს არ გავს. საუბრებიც არ გავს. ვინ ლაპარაკები გაქვს? ლაპარაკები, მაგრამ ახლა რა შეიძლება საქმე ხო? მე კითხე ბავშვებს, ალბათ თქვენ რა სიტყვით მე წიგნზე ამის და თითადად მე თვითონაც ლაპარაკებს ვამბობდი. და ახლაც ბევრმა ბავშვმა მითხრა რომ ლაპარაკებიო. მაგრამ ლაპარაკებს თლად ეგრე ვერ დავწერდი, ვინაიდან თვითონ კეროლს ავტორის ცხრობაში აქვს ასევე pictures or conversations. ანუ კეროლი არ იტყოდა ლაპარაკებს. მაგრამ ერთი და იგივე უნდა ყოფილიყო კეროლის ნათქვამიც და ელისის ნაფიქრიც. ამიტომ ლაპარაკზე შევჩერდი, სადაც არ ცურათებია და არ ლაპარაკი. რომ რაღაცა საშუალო გამოცდა. მე სხვა ჩვენს ამას ძალიან განსაკუთრებული ყურადღება მივაქციე, რახან ასეთი ბუნებრივი იყო. რომ ნაფიქრი არის, ნაწვალები არ არის, ნაფიქრი არის. იცით, მე უნდა როგორც თარგმნელსაც და გამოცემულსაც ჩვენ მოსალოცი წიგნი არის ნამდვილად, იმიტომ რომ ეს თაობებს დარჩება ეს წიგნი. და ამ სფეროში გავლენები ძალიან დიდი მოახდინა კეროლმა და თქვენ თვითონ თუ ქონიათ რომელიმე ისეთ ავტორთან საქმე, როგორც თარგმნებს, რომელსაც კეროლმა თქვენი აზრით გავლენა მოახდინა. გავლენა, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ მიმართულებაზე მოახდინა. მე-20 საუკუნის ლიტერატურა რომ ავიღოთ თუნდაც, აი ეს მე მგონი თვითონ აი აბსურდის თეატრიც თუნდაც რო თქვა, ან სიურეალისტები, სიურეალისტური ლიტერატურა თუნდაც წმინდა აბსურდული ნაკადი, როგორიც არის თქვა, აი ჩემთვის ძალიან საყვარელი დანიელ ხარმსი რუსი. ხომ ეს ყველაფერი აქედან გამომდინარეობს, მაგრამ არა პირდაპირ. ანუ გავლენა დიდია, თუმცა პირდაპირი კვალის დანახვა ცოტა არის ძნელია. ახლა თქვა, ჩვენ ქართულ ლიტერატურაშიც გვაქვს მაგალითად ეს ზურაბ ქარუმიძის ნაწარმოები არის გიჟი მეკუდე. რომელიც, ну, რა თქმა უნდა, ის იქ ერთ-ერთი პროტაგონისტი არის თვითონ აი ეს კეროლის. ვიცი ბარონ ჟურაბის დიდი ინტერესი კეროლის მიმართ. კი, ძალიან დიდი ინტერესი აქვს და დიდი ძალიან კარგი მწოდნეც არის. სხვა შორის ხშირად ვეკითხებოდი ხოლმე რჩევას და აი რაღაცებში ძალიან ფასდაუდებელი რჩევები მომცა. არა მარტო მან, ბევრმა ჩემმა მეგობარმაც, ამიტომ გარკვეულწილად ახლა რამდენიმე კალამბური ამ წიგში ჩემ მეგობარ ხელოვნებაც ოდნა დათო ხოშტარი ეს ეკუთვნის, რომელიც ზეგი მისი ნებართვით პირდაპირ ჩავსვი ამ ჩემ წიგნში. და აქ ეს რომ მე პირიქით ძალიან მიყვარს, აი თქვენ ბავშვებზე იკითხეთ, მაგრამ არა მარტო ბავშვებს, მე კოლეგებსაც ვეკითხებოდი, მეგობრებსაც ვეკითხებოდი აზრს, რჩევას. როდესაც ერთხელ აბსურდის თეატრის დიდ თეორეტიკოს და პრაქტიკოს კამიუს დაედო ბრალი, რომ შენო არაფერს არ ეყდნობიო, ისე გააცარიელე სინამდვილე, არაფერს არ ეყდნობი, მან თქვა, რომ ეს ის ხეა, რომლის ყლორტებს ხედავ თქვენ და საფუძველში დოსტოევსკი და კეროლი არიან. ანუ ეს სიმაღლე მას და აბსურდისტებმა რო ის დაინახეს თავის წინაპრად, ეს ფაქტია, იმიტომ რომ ახლა კამიუზე უკეთესი ხედველი ვინ იქნებოდა. საერთოდ უნდა ვთქვათ, რომ გარკვეული გაგებით ინგლისელებს ევროპაში ყოველთვის და ამერიკელებსაც უმართლებდა საფრანგეთში. საფრანგეთი იყო ხოლმე მათი, იმიტომ მათ რაღაცნაირად ეტოქებიან სხვები სხვანაირად. და ფრანგებისა და ინგლისელების მეტოქეობაში ხშირია ერთმანეთი თანხმოვანება. ეს არის მაგალითად შექსპირის გადატანა, თქვათ, ჰიუგოსგან და კეროლის შემთხვევაში მას ნამდვილად ყავდა პატრონი, ნუ თუ ჭირდებოდა ასეთი პატრონი მე-20 საუკუნეში კამიუს სახით. ლუის კეროლმა სხვა ბევრი რამეც ქნა, მაგრამ არაფერი ამის ფასი. რატო ხდება, როგორ ხდება ხოლმე ეგეთი რამეები? მის სხვა ნაწარმოებებს რო გადავალოთ თვალი, მაგალითად აქვს ერთი დიდი რომანი სილვია და ბრუნო, რომელიც შეიძლება თქოს ძალიან მოსაწყენია. თუმცა იქ არის კარგი ადგილები, იქ რამდენიმე ლექსიც არის ასევე აბსურდული ყაიდის, მაგრამ თენობაში არის ძალიან სუსტი ნაწარმოები ჩემი აზრით.
თუმცა კი მას აქვს ერთი პოემა, რომელიც ნაკლებად ცნობილია ჩვენთან და ჯერ არ არის თარგმნილი, ამას ქვია Hunting of the Snark. სნარკზე ნადირობა. ასე რომ თლათ ესეც ვერ ვიტყვით, რომ ეს არის მარტო ერთი წიგნის ავტორი, იმიტომ რომ ჩემი აზრით ის არის საკმაოდ ღირსეული და საკმაოდ დიდი წიგნი. წარმოიდგინეთ ახლა თქვენ, რომ კეროლი საერთოდ არ იყოს, ხო? ესე იგი ინგლისური ლიტერატურა პრინციპში აი გაგრძელდებოდა ჩვეულებრივად, ხო, გაგრძელდებოდა თავისი განვითარებით, თავისი კანონზომიერებებით და ასე შემდეგ. და უცეფარეს ეს კეროლი, რომელიც არც საიდან არ გამომდინარეობს, ნუ არა, რა თქმა უნდა, აქვს ახლა იქ ძირები, როგორიც არის ეს ნერსერე რაიმს საყმაწვილო პოეზია, ხო, იქაც აბსურდული, მაგრამ პრინციპში ეს არის თითქოს აი რაღაცა ციდან ჩამოვარდნილი, თითქოს გაუგებარია რა არის, ხო, რატო მოვიდა, რატო გაჩნდა და მერე რატო აღარ გაგრძელდა ასეთი რაღაცეები. მე მეჩვენებოდა ყოველთვის, რომ ის ეფუძნება ასევე იმ ტრადიციას, რომელიც შექსპირმა დააწესა, როდესაც შექსპირს უნდა სიგიჟე აჩვენოს პერსონაჟების აბავშვო ლექსების ციტირებას ახდენენ, რომელიც სიტუაციაში აბსურდის შთაბეჭდილებას ახდენენ. მე გულისხმობ ოფელიას მიერ საბავშვო ლექსების ციტირებას, ლირის მიერ საბავშვო ლექსების ციტირებას, რომელიც თავისთავად აბსურდისტულ ინგლისური საბავშვო ლექსები რატომღაც არ გავს არავის საბავშვო ლექსეს. ეს აგატა კრისტისაც უყვარდა ხოლმე ამის გათამაშა და გარკვეული გაგებით აბსურდის საფუძველს იქაც ხედავენ ხოლმე თეორეტიკოსები და მე ამის შესაძამდა მეც ასე მეჩვენებოდა. და როდესაც ამას გამოუჩნდა ასეთი ავტორი, რომელმაც პირდაპირ ასეთი რთული მასალა, აბსურდის მასალა მიაწოდა ბავშვებს, რომელთვისაც ეს მუდმივი თანამგზავრი არის და მე ვფიქრობ მათ მუდმივად კარნახოს, რომ ყველაფერი ისე სერიოზულად არ არის, როგორც უფროსებს უნდა დახატონ. მე მგონი ეს ამ თავისუფლებით მოვყავართ ბავშვობიდან ამ წიგნს და ეს არაჩვეულებრივი ტექსტი, რომელიც ცნობილია თავისი სიხალისით, ასე თქვა, რაღაც სიცოცხლით, ეს არაჩვეულებრივი ტექსტი კვლავ გაცოცხდა ამჟამად ამ ენაზე და მე მინდა კიდევ ერთხელ უთხრა ყველას, რომ ჩვენ ვესაუბრებოდით ბატონ გიაგოკიელს, რომელიც არის ამის მთარგმნელი, თარგმანმა წელს დაიმსახურა საბას პრემია, როგორც საუკეთესო თარგმანმა, და როდესაც მას ანიჭებდნენ, მე შემთხვევით ვიცი საიდუმლო ინფორმაცია რა საუბრები იყო, როცა ანიჭებდნენ ითქვა, რომ აქ არამარტო მთარგმნელს, არამედ არჩევანს, რომ ასეთი წიგნი და ასეთი რთული არჩევანი, ასეთი სიმძიმე რო აიგვა თარგმნელმა თავის ხელში, ამასაც ექცევა ყურადღებაო. რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ ლევან ბერძენიშვილის საავტორო გადაცემას „ციგნები“. დასკვნის სახით მე მინდა ვთქვა, ელისი პერსონაჟი, ციგნი და ამბები, რომელიც მოდის, არის სრულიად წარმოუდგენელი სამყარო. როცა პატარა ბავშვი ეცნობა ზღაპრებს, მან იცის, რომ ზღაპრებში შეიძლება ბევრი რამ ხდებოდეს, მაგრამ უამრავი ზღაპარი არსებობს, რომელშიც არაფერიც ისეთი არ მოხდება, რაც ხდება მარტო ამ ერთ წიგნში. ეს არის წიგნი, რომელიც არის ფარდობითობის თეორიის, მათემატიკური თეორიების, ასე თქვა, განსხეულება, საგნების ზრდისა და შემცირების შეფარდებები, ასე თქვა, პატარა დიდთან როგორ შეეფარდება, რამდენად პატარა, რამდენად დიდია თეორიები მეცნიერული და ჩემთვის ეს ისეთი სამყაროა, რომელიც იძლევა წარმოუდგენელ სიმდიდრეს მომავალი წარმოსახვისთვის. თუ კი ლიტერატურა არის ერთადერთი საშუალება, რომელიც წარმოსახვას ავითარებს, მაშინ ეს მწერალი კი არა, ეს ყოფილა მწერალთა მწერალი და მთავარი მწერალი, ვინაიდან მან განავითარა წარმოსახვა და დაწერა იდეალური წიგნი, წიგნი არაფერზე. აი, ნამდვილი აბსურდი არის. ეს არ არის წიგნი რაღაც მოვლენებზე. ესაა წიგნი არაფერზე, რომელშიც ყველაფერი ხდება და რაც თავარია, არსებობს ელისი, რომელიც ჩვენ ვართ. ახლა ამდენ წლისაც უნდა ვიყოთ, ეს პატარა ბავშვი ჩვენში არასოდეს არ წაიშლება. მე მახსენდება, რომ აგატა კრისტის აქვს ასეთი მოთხრობა თუ რომანი, რატომ არ დაუძახეს ელისს. და ყველამ შესანიშნავად იცის, რა ღრმა ჩანაფიქრი ჩადო მან. დეტექტივის გახსნა შეიძლება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კეროლს გაიხსენებთ. აბსურდის თეორიის, ასე ვთქვათ, საფუძველ
ში დევს საწყისებში დევს ეს ციგნი და ამიტომ მას განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება სულ სხვა თვალსაზრისითაც ეგზისტენციალური ფილოსოფიის და სხვადასხვა თვალსაზრისით. ანუ ძალიან ძვირფასი, ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტია და ძვირფასო ინგლისურის ცოდნაებო, ახალგაზრდებო. ამ თარგმანს რო წაიკითხავთ, მე ინგლისურადაც ნახეთ, იმიტომ რომ ბევრს ვერ ნახავთ ასე ტექსტს, სადაც ამდენი ფეირვერკი იყოს, ამდენი ლინგვისტური და ამდენი მინიშნება და ამდენი სიტყვა თამაშები და ავიცე უამრავი სიმდიდრე, რომელთა ძვირფასი არის ეს ტექსტი. ძვირფას რადიოს მშვენებოთ, მე კი შეგახსენებთ, რომ რადიო შოკოლადის ეთერში თქვენ უსმენთ გადაცემა წიგნებს, რომელიც ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათს საღამოს 6 საათზე. გვისმინეთ ონლაინ მისამართზე radioshokoladi.com. გადაცემები ჩანაწერების მოსმენა შეიძლება რადიო შოკოლადისა და ჯეოსელის ფეისბუქის გვერდებზე. გამოგვეხმაურეთ, მოგწერეთ ფეისბუქის გვერდზე თქვენი შეკითხვები, რჩევები, სურვილები, თქვენ მათ აუცილებლად გავითვალისწინებთ. გადაცემაზე მუშაობდნენ ავტორი და წამყვანი ლევან ბერძენიშვილი, ჟურნალისტი და პროდიუსერი გიორგი ჭეიშვილი, ხმის რეჟისორი თონიკე ფოფხაძე.